ღვინოს ჩვენ ოჯახში ძალიან ყოველთვის, საერთოდ უნდა გითხრათ, რომ მისგან მქონდა, რომ არასდროს მთავარი არის სუფრაზე ღვინო, ეს ვიცოდი. იმდენად, რომ მაშინ ვანში ის დრო იყო, როცა იმერეთში ყოველთვის არ იყო საუკეთესო, როგორ არ ნატური შლამპეო თუ შვამპეო, ეგრე ქონდა კაკა ბორჯილაძე. საკუთარი ღვინით დადიოდა ხოლმე. და მე კიდე ბავშვობაში ისე იყო, რომ სახლში დოქებში იყო ყოველთვის რაღაც ბაბუიაც დროიდან შენ და მე ვასხავდი ბოციდან და ამიტომ ღვინის გემა სულ პატარაობიდან მქონდა ასე რომ მამასთვის მამის ღვინო ძალიან და ყოველთვის ხო გეუბნებით და არასდროს არ მინახია რომ დიდი ჭიქითელი. ერთხელ რაც სუფრა იყო ვანში და ნუ ეს სულ პატარა ჭიქით სვავდა და ერთი ქუთაისელი სტუმარი იყო და ამდენ რამეს პოულობთო აქო და ერთი გასხვევებული სასმისი ვერ ვნახე. აგერ ვხედავთ ლადო საქართველოს საპატიო სომელიე დავით ლორთქიფანიძე. კი, ნუ ეს რაღაც.